მივხვდება, მივყავართ წერზე, ორმოები ხელზე. მივხედოთ ჩვენს თავს, არავინ ფიქრობს ჩვენზე. ამ დაავადებას ისტორია არ აქვს, არ გეკითხება გაქვს თუ არა გაქვს, არ გეკითხება ასაკს, არ არჩევს სქესს. ერთხელ თუ შეამჩნიე ითხოვს უფრო მეტს. ვინ დგას ამის უკან, რა გველის წინ? სიბნელე, მარტოობა, ირგვლივ არავინ. ვიგვიშველის საკუთარი თავის გარდა, ვინც დაიწყო უფსკულში გადავარდა. თუ თვითონ არ იპოვნე გზა, ვერ გიშველი სხვა. შენ თვითონ თუ არ მოინდომე, ვერ გიშველი ძმა. ოპიუმი, სუბო, შავი, თეთრი კუბო, ჰეროინი, სიგრეცი თუ ახარ გინდა მიეცი. ხო, დახმარებას იქნებ ვინმე გვიშველოს. ჰეროინი თავს, ჰეროინი თავს. ხო, დახმარებას იქნებ ვინმე გვიშველოს. ჰეროინი თავს, ჰეროინი თავს. ხო, დახმარებას იქნებ ვინმე გვიშველოს. ჰეროინი თავს, ჰეროინი თავს. ხო, დახმარებას იქნებ ვინმე გვიშველოს. ჰეროინი თავს, ჰეროინი თავს. ჩვენი ცხოვრება ისედაც ღამეა, სულ რაღაცა რამოდენიმე დღე და ღამეა. განარამე, არაფერიც არ არის ამდენი, არაფერს დაკარგვა, არაფრად არ აღის. რამდენი არაფერი დავკარგეთ, გავიხსენო, ამოვიგდოთ თავიდან, რაც გვიმონებს დავისვენო. რამდენი მეგობარი წაგვართვა წამალმა, დავიღალე აღარ ღირს ტკივილის დამალვა. რამდენი ენერგია იძირება ჭაობში, რამდენი ნიჭი კარგება ქაოსში. ნაგავი არ ყრია მხოლოდ ქუჩაში, ყველაზე მეტი ნაგავი ეტევა მურჭაში. არ მესმის მე რა აზრი აქვს სიცოცხლეს, თუ რაღაცის არ ვიღაცის მონობაში იცოცხლე. ო, ცხოვრებაში პრობლემები ბევრია, თუ გავართულებთ უფრო ძნელია. ხო, დახმარებას იქნებ ვინმე გვიშველოს. ჰეროინი თავს, ჰეროინი თავს. ხო, დახმარებას იქნებ ვინმე გვიშველოს. ჰეროინი თავს, ჰეროინი თავს. ხო, დახმარებას იქნებ ვინმე გვიშველოს. ჰეროინი თავს, ჰეროინი თავს. ხო, დახმარებას იქნებ ვინმე გვიშველოს. ჰეროინი თავს, ჰეროინი თავს. ხო, დახმარებას იქნებ ვინმე გვიშველოს.